Especially during the period of risks. Exactly, more ready, better prepared. In Ethiopia. Yeah, and I know we have good cooperation. Yeah, it looks like oh la la, very strange. Okay, so Thank do you a very photo maybe? And it's specially made for our 70. Thank you. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, უშუალო შეხვედრა, უშუალო თანამშრომლობა ადამიანთან, რომელიც ხელმძღვანელობს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას და რომელთანაც შეხვედრის დროს აღმოჩნდა, რომ ის საკმაოდ კარგად არის ინფორმირებული ქართული ჯანდაცვის სისტემის თაობაზე და მას აქვს პრაქტიკულად ყველა იმ თანამშრომლობის ფორმატთან დაკავშირებით, რომელიც გვაქვს ამ ორგანიზაციასთან, სრული ინფორმაცია. რაც უფრო მეტად მნიშვნელოვანია, ეს არის მისი განწყობა, პოზიტიური განწყობა იმ მიმართულებით, რომ რაც შეიძლება მეტად გაღრმავდეს, რაც შეიძლება მეტად ინტენსიური გახდეს ეს თანამშრომლობა და რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, ეს იყოს შედეგზე ორიენტირებული, იმ შედეგებზე, რომელიც რა თქმა უნდა არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ნებისმიერი ჯანდაცვის სისტემის მდგრადობისთვის. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა ეს შეხვედრა და საინტერესოსთან ერთად ნაყოფიერიც, ვინაიდან იკვეთება კონკრეტული თანამშრომლობის, ნაყოფიერი თანამშრომლობის ძალიან კარგი კონტურები და რეალური პერსპექტივები.